დაახლოებით ეს დავიწყე 3 წლის წინ, მაგრამ მქონდა ძალიან მცირე რაოდენობით, იმიტომ რომ მოთხოვნა არის, ბოლარი მაინც დამაარეთ ისეთი დიდი ამწითელი კონდოსტები. და წელსაც ამ ვირუსის გამო რესტორნები აღარ მუშაობს არაფერი და დარჩა ასე და აღარა მაინც დამაარეთ ისეთი გასავალი და აღარ იყიდება ხელა. ამის დათესვა იწყება აპრილის ნახევარში, ეთისება მარცვალი, სახში გამოკვლავს, ერეჩი თივი დადგმობა კოჩი ვკავთ, ჩიტიბს და ძირითადად შაშა თბილისში ვასაღებდი, ქართულში სქსელებში შემქონდა ხოლმე და მოდესაღებდი, საქართველოს კალმათხუნატი შაშა. ეს არის როგორც წეგანკით გამოიყენება რესტორნებში სალათებისთვის ძირითადად, არსტომაში და ეს გამოიყენება ჩოლობილად, შავისთვის, ტურისტვის და არის რაღაცა თავისი ვიტამინები აქვს ამ კომბოსტოსაც, მაგრამ რაც ამ მელისფერს აქვს, ის რაოდენობა და ხელა არ აქვს არას. ამისი რეალიზაცია გვიჭირს, იმიტომ რომ ხალხში არ არის ამისი ვიტამინები გასმობილებული და არ იცის ხალხი ხელა, რომ რამდენი რა დიდ ვიტამინებს შეიცავს და ნაკლები მოთხოვნადია ამასთან ერთად ხალხთან უფრო და აი მაგალითად ამას უფრო მოთხოვნილება მეტია. მინდა რომ მთავრობამას მოხედოს ამაზე, რომ გახდეს ნობადი და მეტი რეალიზაცია ან გავიდეს სასწრებს გარე ერთ გინდ ერთი გინდ მეორე და უფრო მეტი მოთხოვნადი გახდეს. ჩვენ არ გვიჭირს ამისი მოყვანა, რომ ხართ მოიყვეთ ყოველთვის, ხა?